მოგესალმებით, მეგობრებო, როგორ ხართ? ეს ვიდეო დიდი ხნის წინ უნდა დამიდო მართალია, მაგრამ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე არ მქონდა სურვილი და მოტივაცია და თან ფიქრობდი, რომ არც თქვენ გეკნებოდათ ჩემი ვიდეოს კურების სურვილი და ინტერესი. ახლა ამ ვიდეოს ვაედიტებ და ხმას წერ. შვაღამია ღამის სადღაც 3-4 საათი და როგორი ხმა, მაგრამ იმედი არ შეგეშინდება ჩემი ხმის. მეგობრებო, აი ჩვენი გამარჯვებულიც გილაცაო კიდევ ერთხელ. აი შენი ბლოკნოტი. სახში ნახავ? აუცილებლად მომწერე, როგორც არა ნახავს, არ არის პრობლემა. უბრალოდ მომწერე. მომწერე როგორ მოგეწონე, მაგრამ ძალიან მაინტერესებს. ძალიან გავხარდა, მოკლედ ემოციაში იყო და მიხარია. მინდოდა ამჯერად ბლოკნოტი უნივერსალური ყდით დამამზადებინა, რადგანაც თქვენთვის კომფორტული ყოფილიყო. ანუ შეგიძლიათ მრავალჯერადაც გამოიყენოთ და ამ ბლოკნოტს აქვს სხვადასხვა გამოყენების ხერხი. შეგიძლიათ თეთრი გამოიყენოთ როგორც სანიშნი, ან უბრალოდ დამჭერი თვითონ შიდა ფურცლების, ასევე შეგიძლიათ ეს გვერდები გამოიყენოთ როგორც დამატებითი ჩასადები, ან კიდევ უბრალოდ გამოიყენოთ როგორც დამჭერი, ესე რომ ვთქვათ, ამ ფურცლების. მოგწონთ თუ არა ჩემი ახალი იდეა და გირჩენიათ თუ არა წინა ვერსიებს, რაც დამზადებია. Thank you.
ბიჭი. ძალიან მალე დაიდება ახალი ხელნაკეთი ნივთების პოსტები ჩემს ინსტაგრამ გვერდზე. ესე ვთქვათ, ახალი ჰობი მაქვს, ან დავიმატე. გადავწყვიტე შემოგთავაზო კომპლექტი თმის აქსესუარების და სამკაულების. დაუცლებლად გამიზიარე თქვენი შეფასებები, როცა ამ ხელნაკეთი ნივთებს ნახავთ. ხომცით როგორ მოუთმენლად ველი ხოლმე თქვენ შეფასებებს და რამდენად ბევრს ნიშნავს ჩემთვის. სულაშიყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად გამიზიარეთ თქვენი აზრი და იდეა თუ რის შესახებ გინდათ იყოს შემდეგი ვიდეო. და სხვათა შორის შემდეგ ვიდეოში ერთ-ერთ თქვენ თხოვნას ვასრულებ და ელოდეთ წინ საინტერესო ვიდეო გელით. და ბოლოს, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, სურვილი სამეფერ დააკომენტარეთ არხის გამოწერა, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეო და ბედნიერად.